მოგესალმებით. Ალბათ ვერ მიცანით, მე ვარ ბუდნა ბუდანიშვილი და მოგესალმებით ბუდნა შოუ ეთერში. ჩვენ მოვიწევთ ჩვენს პირველ სტუმარს. ჭელიძე ანა! გამარჯობა, გამარჯობა ანა, როგორ ხარ? მე თავი ტკივა დღეს დილით ვერ გავიკუჩე. აჰა. ხო. თქვენ გავიგე რომ ანაბელასაც გეძახიან და მოგწონ თქვენ ეს სახელი, ანაბელას რო გეძახიან. ანაბელა ერქვა ჩემს დი აჰა. და ამიტომ ძალიან მომიყვარს ხერგა მის საპატიოთემოდ. ესე იგი, ჩვენ გავიგეთ, რომ ანაბელა ერქვა მის დიდ. აა, ესე. ბებიას, ძალიან დიდ. ზია. აბა, რას გეტყვით ბუდუნას შოუზე, მოგწონთ? არა, ბუდუ на шоу ირიქით. შაკ ექსაც მიჩანს. კარგით. კორნალი. გავიგე, გავიგე, რომ თქვენ კორნალი ხომ არ ხარ გوارა. არა. დენი. გავიგე, რომ თქვენი შვილი გვარად ძალაური როზა ძალაური, ხო? როზა ძალაური. კიდენ მოიპოვებენ ეს? აი, აგეს ინფორმაციას ყველა. ბელა ძალაური. აა, თქვენი ძალაურია. აა, ძალაურია, ეს იმიტომ რომ მამამისი ძალიან ძლიერია, ამიტომ ეცეთ რა, აი რამეს რომ მოკიდებს ხალხს, ხო? ეგრევე ტყდება. აჰა. ცეთ აი თქვენ რომ მოკიდოთ ხელ, აი პროსტო რომ მოკიდოთ, აი ძვალი გაგიტყდება. ხო, ესე რამდენჯერ მომტეხა ხელი? რამდენჯერ მომტეხა, იცით? აი ხო და მეორე შვილი არის ხოზანიშვილი დათო, ხო? მეორე შვილი და რატომ არის გვარები განსხვავებული? ორგვარიანია ხო თქვენი მეუღლე? აი დიახ, იმიტომ ძალაური არის ფსევდონიმი. და ეს ნამდვილი გვარი არის ის და ამანა ის ჩია ის და ის იმანა ის ჩია. აი ზეგი, პატარები რომ დაიბანე კითხეს რომელი გიდაც და გეპასუხეს ის. არა, ეხლა ის ჩიეს. აა, აქამდე რა გვარები? აქამდე თქვენ არა, მამამისის გვარი ქონდათ უბრალოდ ამან ძალაური. მამამის ხო ძალაური ქვია და მოეწონა ძალაური და ამიტომ დაიხო ძალაური. აა, ძალაური ქვია? კარგი, მომათქმევინებთ ახლა ყველაფერს, ხო? კარგი. კიდე გავიგეთ. გავიგეთ, რომ თქვენ ყავთ 8 შვილი. დიახ, დიახ. ერთი არის. მაგრამ მაგეს შაკი. შიხაშვილი თაკო, ხრიკული რეზო, ძელაური როზა, კიდევ ერთი წუთი. ხოზანიშვილი, ხიზანიშვილი დათო, ჯაში ბუქა, მამოჩიშვილი ნოშრევა. ხოცეთა როზა, ზურაფასარა. ჩაიზე გუგა ხრიკული რეზო. ნინო აშვილი ნინო, ხო კიდე? და ნინო აშვილი ნინო, რატომ არის? ხომ არის ნინო აში, აი ნინო აში, რეკ საიდან? ასე ყველა ბავშვი ყავს ხალხო გვარი, რატომ? ამდენი გვარი თქვენ ამდენი გვარი? ნაში მოდაში იყო ეს. ესე იგი გავიგე, всё. მოდაში. გავიგე რომ თქვენს შვილებს ასწავლის ყველა ნინო მანჯავიძე და ჩვენ გქონდა მასთან ინტერვიუ, მაგრამ სამწუხაროდ ეხლა ეს წაგვეშალა.
და ახლა გადავიდოთ ინტერვიუს. მოდი ნინა მანჯავიძე მოვიდეს ჩვენთან. როგორ უბრასდებით? გაბრაზებით ვერ უბრასდები. ვერ უბრასდები. მაგრამ ყოველ დღე მითო მიქცევიან ცუდად. ყოველ დღე უეკავთ ქალბატონ ანაბელას. მაგანაც დამართა შაკი. თავით კი ვასო ახლა არ შეიძლება მისთვის ამდენი ვაპარება. ქალბატონ ანაბელა. Kva sakhshi shvilebi rogori biaria, namdeni shvili rogoria. Znelia mola. Tavs matkiren. Tkun marto es pasukhi gakt. Tavs katkieven. Tkuentis rogoria bavshebis mola, aset tselki. Zalien znelia, magram upa mivechvia. Aba kalbaton es baton George sutkitkhots. მაყურებელი ზარდი. ნე მაყურებელი ვარ. დიახ, თქვენი აზრით. ანუ ქალბატონ ანაბელას იმიტომ დაემართა შოკი. ნერვოზი. თავის აგივილი. რომ ბავშვები ეთქმებიან თავს თუ ჯანმრთელობის პრობლემა? ალბათ ორივე. ორივე. ბავშვები ცელკები ყავს. ჯანმრთელობაც, კლიმატი არის კიდე ცუდი. ჰაერი, ჰაერი, მოწამლული. მოწამლული, საკვები მოწამლული და ბაქტერიები, ბაქტერიები. მოდი გამოვიდეთ. დამდეკვატი. კონცენტრა მითხარ. ხო ხარ ქიმიის მასწავლებელი, ახლა ხო? ქიმიის მასწავლებელი. დიახ. აა, გაქვთ ბევრი ეს საქმიანობა, მსახიობი ხართ, მომღერალი ხართ, მოცეკვავე ხართ, ექიმი, მეწარმე, ლიდერი, ლიდერი. ქიმიის მასწავლებელი, კიდევ ხართ. როგორც მრავალშვილი მყავს, ასევე მრავალი პროფესია. ასევე, ესე იგი. თქო რამდენი პროფესია აქვს ახლავე გამოვაცხადეთ? მეც აღარ მახსოვს თქვენ. ვა, ვა. 16, ხო? ჰა? ალბათ რა ვიცი. თქვენ უკეთესად. აუ, ეს ბოდიში. თუ სხვა რამე იყო ეს. აჰა, 8 პროფესია გაქვთ, ხო? ძალიან რთულია და როგორ ახლა გადადებული გაქვთ დღეები თუ როგორ? შემთთვის კვირაში არის 8 დღე. 8 დღე. კვირაში არის 8 დღე და თითო დღეს თითო. და ესე იგი, ერთ ორ შაბათს, სხვა ერთ ორ შაბათს, სხვა, ხო? რატომ ორ შაბათს? აბა მაშ. კრემ სამშო. რატომ სამშაბათს? მაშროდ Shabbat.